რასაც მე ვისმენდი, ის მაგიზიანებს და როცა პატიმარი ადამიანის, ამდგომარეობის ყოფილი ადამიანის ინსტრუმენტალიზაციას ახდენდნენ. 65 კილოგრამიანი ადამიანის ექსპლუატაციას ახდენდნენ. ხო, და დღეს ჩამი ჩუმი არის მის, ეხლა 50 ასკაციანი აქციები თუ იყო ამოცანა ამ ადამიანების, ეს იყო ის რაც უნდა გაეკეთებიათ. აი იყვნენ ადამიანები, ერთ-ერთი კანდიდატი, ეხლა ხო, რამდენიმე კანდიდატი ხო იყო? ყოველ დღე ატარებდა აქციას. დარეჯანს ხვიტარიაზე ხო? არა, არა, პარტიის თავმჯდომარე იყო ეხლა. არაფერი პერსონალური, გიორგი მუმლაძე გახსოვთ, ხო? დიახ, დიახ. ყოველ დღე 31 დეკემბერს მიშა კვდება, მიშა ხვალამდე ვერ გაძლებს, მელია რასაკეთებს, სადახარ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ყოველ დღე, დღეში სამჯერ კლავდნენ კაცს, კაცო, დილით, დღისით და საღამოს და ღამითაც, 4 ჯერ. და დღეს ეს ადამიანი არ ჩანს საერთოდ, თითქოს უკეთ არის. კარგით მე არ ვარგივარ. კარგით მე ვერ გავაკეთე, შენ რასაკეთებ? სად არის უწყვეტი აქციები, კაცო? ხარა თავისივე დაპირების უწყვეობაში აღმოჩნდნენ, იმიტომ რომ მათ ძალიან კარგად იცოდნენ ის, რაზეც მე საუბრობდი, რომ მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების გზა ვერ იქნებოდა მოკლე და ბიძინა ივანიშვილის დამარცხებაზე გადიოდა და სამწუხაროდ რაციონალური აზრი დამარცხდა ემოციის პირისპირ, რის პენეტრირებასაც ვცდილობდი საარჩევნო კამპანიის დროს და შედეგად რა მივიღეთ? პარტია დაიცალა ემოციისგანაც, თქვი რაციონალიზმისგანაც თავი და ბოლომდე დაიცა და არიცია რასაკეთებენ ახლა და რა უნდა ქნან და ერთადერთი იმედი ახლა დარჩა დიახაც სტრასბურგის სასამართლო გადაწყვეტილება. თქვენ რა შეეძლოთ, როგორი გადაწყვეტილება? არა, არა, პროგნოზირებადია, ძალიან დაგვიწყვეტილებადია, მაგრამ თქვენ მაგალითად ნიკა გვარამიამ დაწერა ამას წინათ საკნიდან, რომ ველოდები, ანუ დადებით გადაწყვეტილებას, მაგრამ არა საქართველოსგან გაყვანას. ძალიან როგორ ფიქრობთ, რა გადაწყვეტილება? ძალიან ველოდ და განვიცდით, ძალიან ველოდ და განვიცდით ყველა. Да. Хо, хо, საინტერესოა, რას ვაპირებთ? დიახაც. რას ვაპირებთ? საინტერესოა, რას ვაპირებთ? ანუ თუ სტრასბურგის გადაწყვეტილება ღმერთმა არქნას და თქვა უარი, ესე იგი ვეგუებით, რომ მიხეილ სააკაშვილი იყოს 2024 წლის ბოლომდე გამოვიდინე თქვან მაშინ იმ ადამიანებმა, ვინც ამბობდნენ რომ 2024-ში უნდა 2024-ის რატო? Ну, არჩევნებამდე ეგუებიან. არა, არა, ეგუებიან და 2024 წლის არჩევნებამდე ამდგომარეობაში ყოფი ადამიანი უნდა იყოს იქ სადაც არის და 2024 წელს ბიძინა ივანიშვილზე, აი მართლაც წარმოუდგენელ ვერა ავტოკრატზე გამარჯვების იმედია კეზერაშვილ, მერაბიშვილ, ადეიშვილს და იმას კიდე არ ვიცი, სხვებს და სხვებს.